ფანტასტიკი მყოლობა რუსთავში, დუმბაძის ქუჩაზე ცოტა ხნის წინ მამაკაცმა ცოლი და სიდედრი იმ დროს მოკლა, როცა ისინი ქუჩაში ეტლით ჩვილ ბავშვთან ერთად გადაადგილდებოდნენ. მამაკაცმა ოჯახის წევრებს ესროლა ბავშვი ამჟამად მედიკოსებთან იმყოფება, მყოლობაში ბრალდებული, დაკავებულია. მყოლობის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები ისევ გრძელდება. რა გახდა მყოლობის მიზეზი, რა ვერსიაზე მუშაობს გამოძიება? ნათია ტრაპაიძე იმყოფება შემთხვევის ადგილზე. ის ახლა პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით ჩაგვორთვება. გისმენთ ნათია. ვიდრე მოგახსენებთ, ვერსიებთან დაკავშირებით გეტყვით, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ გადაასვენეს სავარაუდო დედაშვილის ცხედარი პროზექტურაში შემდგომი ექსპერტიზისთვის, შემთხვევის ადგილზე კი ამდრომდე მუშაობენ სამართალდამცავები, ასევე ექსპერტ-კრიმინალისტები და მათი მხრიდან მოხდება ყველა იმ მტკიცებულების დასურათება, რომელიც შემთხვევის ადგილზე იქნა აღმოჩენილი. რაც შეეხება უშუალოდ შემთხვევას, დაახლოებით პირველი საათისთვის მოხდა ეს მკვლელობა. ეს არის რუსთავში, ძველ რუსთავში, დუმბაძის ქუჩაზე, ყოფილი სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე, სკვერში. მიუხედავთ იმისა, რომ აქ ახლობოს არის სკვერი, იმ დროისთვის ბევრი ხალხი არ იყო ადგილზე, მხოლოდ რუსთავის დასუფთავების თანამშრომლები მუშაობდნენ, რომლებმაც გაიგონეს ხუთი გასროლის ხმა და ამის შემდეგ გარკვეული ჩოჩქოლი უკვე ტერიტორიაზე, და როგორც ისინი გვეყვებიან, მათ ნახეს უკვე ორი ქალის ცხედარი, რომლებიც უგონო მდგომარეობაში იყო ადგილზე. მალევე მოვიდა პოლიცია, რომლებსაც მოყვა სასწრაფო დახმარება, თუმცა სასწრაფო დახმარება დასჭირდა მხოლოდ ჩვილ ბავშვს, რომელიც ქალებთან ერთად გადაადგილდებოდა. რაც შეეხება ვერსიებს, ამ ეტაპზე ვერსიებთან დაკავშირებით არავინ არ საუბრობს, თუმცა არაოფიციალურად, რა თქმა უნდა, სამუშაო ვერსია არის შესაძლო ეჭვიანობა, მაგრამ როგორც უკვე გითხარი, ჩინეგა საქმეთა სამინისტროს ჯერჯერობით ვერსიებთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გაურცელებია. იმ ინფორმაციის საფუძველზე კი ის იმოპოვებაც ჩვენ ამ დროისთვის შევძელით. სურათი შეგვიძლია ასე აღვადგინოთ, რომ დედაშვილი ჩვილ ბავშვთან ერთად ეტლით გადაადგილდებოდა, როდესაც მათ მოულოდნელად გაუხსნა ცეცხლი ოჯახის ყოფილმა წევრმა, ან მოქმედმა, არ ვიცით ისიც ეს მოქმედი სიძე იყო თუ ისინი დაშორებულები იყვნენ, თეატრის სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე. ორივე ქალი გარდაიცვალა ადგილზე, ჩვილ ბავშვი, რომელიც ეტლში იყო, თავდაპირველად ყურადღება მიაქციეს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა, შემდეგ კი უკვე როდესაც ადგილზე მოვიდნენ ექიმები, ბავშვი გადააბარეს უკვე სამედიცინო პერსონალს. რაც შეეხება თავად მამაკაც, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მისი დაკავება ცხელკვალზევე მოხდა, თუმცა თვითმხელველების ინფორმაციით თავდამსხმელმა პოლიციაში თავად დარეკა და მომხდარის შესახებ თავად შეატყობინა. ხუთი გასროლა, ორი და მერე ერთი კიდე ცალკე, და დავინახეთ, მკვდრები ეყარნენ იქ. კალიასკა აქეთ იყო გამოგორებული, პატარა ბავშვი, ალბათ ერთი წლისა იქნებოდა. და მე წამოვიყვანე სკვერში მერე ის ბავშვი. მამაკაცი ვინც ისროლა, თქვენ დაინახეთ რომ გარბოდა. კი, მანქანა. არა, არ გარბოდა, ადგილზე იყო, ისე ჩასვეს მანქანაში, არ ცუცდია არაფერი. გოგონები გამორბედი ნორდი, გაიქცენ წავიდნენ. მე ვთქვი, ისინი რა ვიცი, რატომ და მე მაგათვის ყურადღება არ მიმიქცევია. ბოლოს მერე მოვიდა პოლიცია და თქვეს, რომ დამნაშავემ აწუგვი ამან, თვითონ დარეკა პოლიციაში. როგორც გაირკვა მეუღლე ყოფილა ამ გოგოსი. ყოფილი მეუღლე თუ არ ვიცი, მანდენი არ ვიცით. მანქანთაოდებოდა თუ რა? არ დამინახია, ვერ გეტყვით უბრალოდ, რომ მოვედი უკვე მომთარი იყო და პოლიციელები ადგილზე იყვნენ. დაკავებული მამაკაცი ამ დროისთვის არის პოლიციის შესაბამის განყოფილებაში გადაყვანილი. სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება მომხდარზე დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლით, რაც დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ მკვლელობას გულისხმობს, მით უმეტეს ორი ადამიანის მიმართებაში. გამოძიება მიმდინარეობს, როგორც უკვე გითხარით, შემთხვევის ადგილიდან სავარაუდოდ უკვე ამოღებულია დანაშაულის იარაღიც, ის თოფი, რომლითაც მამაკაცმა მოახდინა გასროლა მისი მეუღლის და სიდედრის მისამართით. ბავშვი ამ ჩვენი ინფორმაციით უკვე მოკლული ახალგაზრდა ქალის ნათესავებს ყავთ წაყვანილი.
Մադլոբա նատիա, նատիա տրապայիձ է սավրով դա պիրդապիր էրտեսշի շագախսենեպցրում կալթա միմար ձալադոբա դա ձալադոբա ուջախշի դանաշավուլի էր ումելից դա ուժելի արդարչեպա ուջախշի ձալադոբի շեմ տխովաշի դա ուկ ավշուրդիտ պոլիցի